მოვიდა მაგრამ დაზღვევაზე კარგი იყო მირიან მოდებაძე ვეღი მივარტი და შეიძლება ეხლა აბურთე დაწევა სოსო მატიაშვილი სოსო მატიაშვილი სოსო მატიაშვილი დაავიწა არ ვიცი ვიდეორე ეხლა ვიდეორე ფერიზე უნდა დაირკვეს ეს ყველაფერი და არც კი ითხოვს მსაჯი ვიდეორე ფერიზე არც ერთი და არც გვერდით მსაჯი ნახოთ სოსო მატიაშვილმა გააკეთა ეს ყველაფერი გამოვარდნილი ბურთი აიღო ფეხით გადაიკიდა თავად მიყვა და ძალიან მალე გავიგებთ იყო თუ არა ეს ლევო ძალიან აქტიურია სოსო მატიაშვილი მთელი თამაშის განმავლობაში თბილის აკადემიის აღზრდილი და აი ახლა გამართება ჰაერში ხას არ უნდა შეეხოს შეგახსენებთ ბურთი თუ ხას შეეხო ბრავო არ ვიცი ჯერ ოფიციალური გადაწყვეტილება არ არის მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვს და რთული მისაღები ახლა ვიდეო რეფერის